დიახ, უწყვეტი საპროტესტო აქციები 57 დღეა თბილისის პარალელურად ბათუმში მიმდინარეობს. დღის განმავლობაში საპროტესტო აქციის მონაწილეები სხვადასხვა ლოკაციაზე იკრიბებიან და აპროტესტებენ რუსულ რეჟიმს. რამდენიმე დღეა სოლიდარობასა და მხარდაჭერას გამოთქვამენ დაკავებული ჟურნალისტის მზია ამაღლობლის მისამართით. ჟურნალისტები დღის განმავლობაში საგამოძიებო სამსახურთან იმყოფებიან. ისინი საპროტესტო აქციას მართავენ და მოითხოვენ უფლებამოსილებას შეუწყდეს ბათუმის პოლიციის უფროს ირაკლი დგებუაძეს და ასევე დროული რეაგირება მოხდეს იმ ძალადობასა და არაადამიანურ მოპყრობაზე, რომელიც ირაკლი დგებუაძემ ჟურნალისტ მზია ამაღლობლის მისამართით განახორციელა. ხოლო საღამოს ლოკაციის ადგილი უცვლელია. საპროტესტო აქციის მონაწილეები ისევ და ისევ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან არიან შეკრებილები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით აქციის მონაწილეებს. თუ შეიძლება რუსლან რო გაგესაუბროთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. თავარი სათქმელი 57 დღეა უკვე მიმდინარეობს საპროტესტო აქციები. ქართველი ხალხის უწყვეტი პროტესტი არის მოთხოვნა ორი ძირითადი საკითხის ირგვლივ: უკანონო პატიმრების დაუყოვნებლივ გათავისუფლება და ხელახალი არჩევნები. ქართველმა ხალხმა დაიწყეთ ერთობლივი პროტესტი იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ქართული დემოკრატია. ჯერ კიდევ არის შანსი იმისი, რომ საქართველოს ცივილიზებული სამყაროს ნაწილი დარჩეს. ხელისუფლებასაც აქვს ჯერ კიდევ საკმარისი ბერკეტები იმისთვის, რომ რაღაც დონით შეინარჩუნოს დემოკრატიის პრინციპები. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დააკმაყოფილოს ხალხის ორი ძირითადი მოთხოვნა: ხელახალი არჩევნები და უკანონო პატიმრების გათავისუფლება. მადლობა. გენრი, პირდაპირ ეთერში ვართ, გაგესაუბრებით. რამდენიმე დღეა ჟურნალისტები და საპროტესტო აქციის მონაწილეები სოლიდარობას და მხარდაჭერას გამოთქვამენ დაკავებული ჟურნალისტის მზია ამაღლობლის მისამართით. თავარი სათქმელი თქვენ? ჩვენ თავარი სათქმელი ის არის, რომ ყველაზე დიდი დარტყმა მიიღო მედიამ ამ პროცესების დროს, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რეჟიმს ეშინია თავისუფალი სიტყვის და თავისუფალი სიტყვის ტირაჟირების. შესაბამისად, ჩემი სოლიდარობა ყველა ჟურნალისტს, არა მხოლოდ დაკავებულებს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მათ და მზია ამაღლობელს და ასევე ყველას, ვისაც აი ამ ძალადობრივ სისტემურ დანაშაულთან უწევს შიშველი ხელები და თავისუფალი სიტყვით ბრძოლა. ჩემი სოლიდარობა მათ და ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მალე დავასრულოთ რეჟიმი და თავისუფალი სიტყვა ამ ქვეყანაში აღარ იზღუდებოდეს. ძალიან დიდი მადლობა. ლევან გორგილაძეს ვხედავ აქ. ლევან, ყოველდღიურად გამოდიხართ და აპროტესტებთ რუსულ რეჟიმს. ბათუმში ძალიან სხვადასხვანაირად განვითარდა მოვლენები და აპატიმრეს მზია ამაღლობელი, მოხდა დაკავებები. თქვენი მთავარი სათქმელი? ხო, რატომ მოხდა ეს ყველაფერი ბათუმში? იმიტომ რომ ბოლო დროის განმავლობაში ბათუმი იქცა ეპიცენტრად ამ პროტესტისა და ბათუმში ხდება ის ყველაფერი, რასაც ვუყურებთ. ხო, ბათუმი ყველაზე ევროპული ქალაქია ჩვენი სუბიექტური შეფასებით და ამიტომაც ვხედავთ, რომ 56 დღეა რაც ქუჩაში ვდგავართ, თუმცა გაცილებით ადრე დაიწყო, ხო? საუნივერსიტეტო პროტესტი რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და გადაედო მთელ საქართველოს და სხვადასხვა უნივერსიტეტებს. ჩვენ კარგად გვაქვს გათავისებული რა შეიძლება დაუკარგოთ თუ იმ სტატუს კო შეინარჩუნებს ქართული ოცნება, რის შენარჩუნებასაც ცდილობს, ამიტომაც ვაკეთებთ ამას. მე მჯერა რომ ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ, ამ ადმინისტრაციის არჩევის შემდეგ, ყველაფერი სხვადასხვა გვარად გადაფასდება და რა თქმა უნდა ზეწოლა გაიზრდება როგორც დასავლეთიდან, ასევე ამერიკიდან და ქართულ ოცნებას ჯერჯერობით რაღაც მომენტში შენარჩუნებული აქვს თითქოს სადავეები, თუმცა ამ ზეწოლის შემდეგ კიდევ უფრო დასუსტდება და ქართველი ხალხის ქუჩაში პროტესტი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამერიკა იქნება თუ დასავლეთი ხედავდეს, რომ ჩვენ შეგუებას არ ვაპირებთ და ის არ აღიარება, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გაიზარდოს, რაც აქვს ქართულ ოცნებას დასავლეთიდან. ეს ხალხი იდგება ქუჩაში, ბიძინა ივანიშვილს თუ გქონია, რომ ვიღაცა დაიღლება, უბრალოდ უნდა, რა ვიცი, გამოსვლის რა თქმა უნდა შეეშინდება, კადრებში შეხედოს ამ ადამიანებს და მიხვდება, რომ ეს ადამიანები დაღლას არ აპირებენ, იმიტომ რომ გათავისებული აქვთ რა არის სამშობლოს სიყვარული. ყველაფერი იქნება კარგად, ადრე თუ გვიან ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად მოშორდება ამ ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა. აი ასეთია ბათუმელების პროტესტი, მათი განცხადებები, როგორც გითხარით, 57 დღეა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს საპროტესტო აქციები, საკონსტიტუციო სასამართლოსთან კვლავ რჩებიან აქციის მონაწილეები, ისინი ხვალ ამ დროს კვლავ შეიკრიბებიან.